ირაკლი ღარიბაშვილის ჩემი აზრით და საავტორო ფორმატში მაქვს ასე საკითხის დასმის შესაძლებლობა. მადლობა ამ შესაძლებლობისთვის გიორგი საკაძეს. ყველაზე მნიშვნელოვანი განცხადება მინდა განვითარებს დღეს ამ ეთერში ჩემს სტუმართან ერთად თავისი კონტექსტით ცხადია. მნიშვნელოვანი იმდენად, რამდენადაც ეს ციტატა კარგად აჩვენებს თუ როგორ გეს აიღებს სახელმწიფო ბიზნესის მიმართ, კერძო სექტორის მიმართ, ეკონომიკის მიმართ. მოუსმინოთ პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს. Კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ ჩვენს თავს რომ ქვეყანა მოდით ვთქვათ პირდაპირ რომ ერთ წრეზე ვტრიალებთ უკვე 30 წელია. და მე ვახსენე სიტყვა გარღვევა, ჩვენ ამ გარღვევას ჯერ კიდევ ვერ მივახსენეთ. ჩვენ არაერთ ფასადური განახება, არაერთ ფასადური რეფორმების მონსტრენი გავხდით წინა ხელისუფლების დროს და ის დესტაბილიზაციის ცდელობები რაც დღეს მიმდინარეობს ქვეყანაში, რა თქმა უნდა არის მიზანმიმართული ქმედება ჩვენი სახელმწიფო დასტურების მიზნით. Мен пикро пром пиролиში სწორედ ის ფასადური მითები უნდა დავანგრიოთ, რომლებიც აცრეულებია აფერხებს ჩვენი ქვეყნის განვითარებას და ჩვენი მოქალაქეების განვითარებას. შეიძლება ითქვას, რომ მაგალითად ასეთი მითი არის რაღაც სუსტი სახელმწიფოს იდეა, მცირე სახელმწიფოს იდეა, რომელიც გულისხმობს, რომ სახელმწიფო რაღაც შეიძლება ნაკლებად უნდა ჩაერიოს ეკონომიკაში და მაშინ ბაზრის უხილავი ხელი თავისი დაარეგულებს ყველაფერს. მე გულისხმობ, რა თქმა უნდა, იმ კონტექსტს, რომელიც დღეს არის ქვეყანაში და მსოფლიოში შექმნილი. ფიქრობ რომ პროცესების ქვედინებაზე მიშვებით განვითარების პრეცედენტი ისტორიამ არ იცის. არც ევროპა და არც ამერიკა ამ გზით არ განვითარებულა. როგორ აპირებს ირაკლი ღარიბაშვილის ხელისუფლება დაამსხვროს ეს მითი, როგორც პრემიერი ამას თავად უწოდებს. მას მიაჩნია, რომ სახელმწიფო უნდა ჩაერიოს ისეთი დარგების განვითარებაში, რომელიც უგუნურებით დავანგრიეთ. ასეთი დარგებია მისთვის სოფლის მეურნეობა, ადგილობრივი წარმოება. აქ ერთი საინტერესო აქცენტი, რაც პრემიერმა დასვა, აწარმოეს საქართველოსაც შეეხო პროგრამა უნდა გავხადოთ ხელმისაწვდომი თითოეული ოჯახისთვის. ეს იყო გზავნილი და იმედი მაქვს, რომ ეს არ ნიშნავს ამ პროგრამის მთავარი ფილტრის კომერციული ბანკების ჩახსნას დაფინანსების სქემიდან, რადგან ბანკები სწორედ იმ პროექტებს აფინანსებენ, სადაც რენტაბელობის მეტი შანსია. რას ფიქრობს ირაკლი ღარიბაშვილი რენტაბელობასა და სახელმწიფოს ჩართულობაზე ბიზნესის საქმიანობაში? კარგად ჩანს ეს შემდეგ კომენტარში. ჩვენ ვიძახით, რომ ბიზნესი თავის განავითარებს, ვერ განავითარებს. ბიზნესი განავითარებს იმას, რაც უშუალოდ მას, კონკრეტულად მას მიაჩნია სწორად და არის რენტაბელური მისთვის. სხვა დარგები ამიტომ რჩება უყურადღებო. ვერამვერ იცის ამ დარგებისთვის. აქ სახელმწიფო ჩართულობის გარეშე მე ვერ წარმოვიდგენი თუ გაქვს რაიმე იდეა, კი ბატონო, ვიმჟებით. და ვიკამათ. როგორ წარმოგიდგენია თქვენ ამ დარგების, რაც მე ვილაპარაკებ სამუშაოზე, ამის აღდგენას და ამის რეალური ასე ვთქვათ ბუსტინგის თუ ასე ვთქვათ სტიმულირება. წარმოუდგენია შეუძლებელი. ამიტომ გავაგზავნეთ ასე დორემ მდგომარეობაში ყოფნას და ვიქნებით იქ სადაც ვართ. გვექნება ჩვენ ისეთი ეკონომიკური ზრდა, როგორიც ჰქონდა 4-5%-იანი ეკონომიკური ზრდა. ამ ნაწილში ამოსავალი წერტილია ის რაღაც გაუგებარი, გაუთლელი, ვითომ ლიბერტარიანული თუ გაუგებარი პოლიტიკა, რომელიც თავს მოახვიეს ჩვენს ქვეყანას, დაანგრიეს და ყველა დარგი მოსპეს. ჩვენ ამის შედეგებს ვიმკით. ეს თქვა ირაკლი ღარიბაშვილმა, სტილი სრულად დაცულია. შედეგებზე ძალიან კარგი ინფოგრაფიკა გვაქვს, სხვათა შორის ძალიან სასიამოვნო მუსიკით. მე ვთხოვ ახლა რეჟისორს გავუშვათ ეს გრაფიკა, ხმასოდნავ დავუწიოთ, რომ თან ეკრანზე გამოჩნდეს და თან მეც განვაგრძო საუბარი. პარალელურად თქვენც გექნებათ შესაძლებლობა დააკვირდეთ ეკონომიკური პოლიტიკის მთავარ შედეგს, ჩემი აზრით, ეკონომიკურ ზრდას. გრაფიკა იმდენად თვალსაჩინოა, რომ მის ახსნა განმარტებას აქ ცხადი აღარ შევუდგები. მხოლოდ იმას გეტყვით, რომ პრემიერ-მინისტრმა ამ თემაზეც გააკეთა კომენტარი და შეგვიძლია ახლა ისიც მოვისმინოთ პირდაპირ ეთერში. ჩვენი ეს დესტრუქციული ოპონენტები ყოველთვის მიგვანიშნებენ, რომ აი როგორი ეკონომიკური ზრდა ჰქონდათ მათ 2007 წელს, 6-7 წლებში. მაშინ მთელ მსოფლიოში იყო ბუმი, ეკონომიკური ბუმი. ყველგან. და სხვათა შორის რეგიონშიც. აზერბაიჯანი, სომხეთი ეკონომიკური ზრდის მაშინებელი გვასწრებდა. მეორე სამაკო მათაც არ აქვს განმარტულები. და რეალურად ჩემი ერთი ნათქვამი არასწორად იქნა, რა თქმა უნდა, ინტერპრეტირებული მათ მიერ. სწორედ ამ კონტექსში მინდოდა, რომ ეს განმარტება გამეკეთებინა.
ის რაც გაუგებარი გაუთვლილი ვითომ ლიბერტარიანული თუ გაუგებარ პოლიტიკა რომელიც თავს მოგახვიეს ჩვენ ქვეყანას და დაანგრიეს რეალურად ყველაფერი ყველა დარგი მოსპეს ჩვენ ამის შედეგებს ვიმკვირ ეს ადამიანი მონაწილეობდა 90-იანებში და შემდეგაც 2012 წლამდე აი ამ კატასტროფულ პროცესებში მინდა ამ ნაწილზე შევაჩერო თქვენი ყურადღება, რადგან ირაკლი გარიბაშვილი არ არის პირველი, ვინც ამ არგუმენტს იშველიებს ხოლმე, ამიტომ აქ მინდა ცოტა მეტი დრო დავხარჯოთ კონტექსტის გააზრებაზე, რადგან ამის შემდეგ შესაძლოა ანალიზი არც ისე სწორხაზოვანი გამოვიდეს, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. აქვე მადლობა მინდა გადავუხადოთ ჩვენს ანალიტიკოს შოთატყე შელაშვილს, რომელიც ძალიან დამეხმარა მთავარი რიცხვების ერთად თავმოყრაში. აზერბაიჯანი. აქ მთავარი კონტექსტი, რაც სულ უნდა გვახსოვდეს ანალიზის დროს, არის ის, რომ აზერბაიჯანი ნავთობმომპოვებელი ქვეყანაა. შესაბამისად, ამ ნედლეულზე ფასი დიდწილად განსაზღვრავს იმას, თუ როგორი იქნება აზერბაიჯანის ეკონომიკური ზრდა. კონკრეტულად 2005-2007 წლებს თუ ავიღებთ, დავინახავთ, რომ სწორედ ამ წლებს ემთხვევა ამ ქვეყანაში ასწლეულის ენერგოპროექტების მშენებლობა და ექსპლუატაციაში გაშვება. თბილისი ჯეიჰანის მილსადენის გახსნის წელს აზერბაიჯანის ეკონომიკა თითქმის 35%-ით გაიზარდა. 2007 წელს კი ანალიზის მილსადენის გაზრდის შედეგად აზერბაიჯანის ეკონომიკური ზრდა 25% იყო. თუმცა, როგორც კი ნავთობზე ფასი დაეცა 2013 წლის შემდეგ, აზერბაიჯანში უფრო დაბალი ზრდა, ანუ მთელი 8%, ვიდრე საქართველოში 3%. სომხეთი აქაც საინტერესო დაკვირვების შესაძლებლობას იძლევა რიცხვები, თუ სტარტად 2003 წელს და ბოლო შესადარის წლად 2012 წელს ავიღებთ, ნახავთ, რომ ამ პერიოდში საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ მოსახლეზე უფრო მეტად გაიზარდა ვიდრე სომხეთში. ეს ის მაჩვენებელია, რომელიც ეკონომიკის ინკლუზიურობის საზომადაც გამოდგება ერთი მხრივ და მეორე მხრივ ამ საზომით ყველაზე ხშირად დარდება ხოლმე ეკონომიკები ერთმანეთთან, ამით სარგებლობენ ინვესტორებიც, თუმცა ამაზე ოდნა მოგვიანებით. ახლა ისევ სომხეთს მივხედოთ. 2003 წელს ორივე ამ ქვეყნის სასტარტო პოზიცია საკმაოდ მსგავსი იყო. სომხეთის შემთხვევაში $923, ხოლო საქართველოს შემთხვევაში $1,034 მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე. ეკონომიკური ზრდა სომხეთში მცირედით უფრო მაღალი 7.2%, საქართველოში 6.7% იყო. თუმცა 2012 წელს საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულზე $830 მეტი იყო ვიდრე სომხეთში. აქაც უკონტექსტოდ რომ არ ვიმსჯელოთ, გავიხსენოთ, რომ გლობალური ფინანსური კრიზისი უფრო მძიმედ შეეხო სომხეთს, ვიდრე საქართველოს. 2009 წელს სომხეთში 14%-იანი რეცესია იყო, როდესაც საქართველოს ეკონომიკა 3.6%-ით შემცირდა. მაშინ სხვათა შორის უფრო მძიმე ეკონომიკური ვარდნისგან მათ შორის საგარეო დახმარებამაც გვიხსნა. ამ შედარებებს რომ გავეშვათ და მომავალს შევხედოთ, მთავარი მიზანი, რაც შეიძლება დღეს გვქონდეს და რაც იმედი მაქვს ამ მიმხილვამაც გამოაჩინა, ეს სტაბილურად მაღალი ეკონომიკური ზრდა. მხოლოდ ამ პირობებში შეიძლება მეტი სამუშაო ადგილის გაჩენა და მეტი ადამიანის დასაქმება და რაც მთავარია ერთ სულზე შემოსავლის გაზრდა. სხვათა შორის ძალიან საინტერესო აქცენტი დასვა ამ რამდენიმე დღის წინ მსოფლიო ბანკის წარმომადგენელმა სებასტიან მოლინეუსმა დასაქმებასთან და სამუშაო ადგილებთან დაკავშირებით, როცა ის ტექნოპარკში მსოფლიო ბანკის მიერ დასპონსორებულ ღონისძიებაზე სიტყვით გამოვიდა, სადაც გამარჯვებული სტარტაპები 100,000 ლარით დააჯილდოვეს. Jobs are not created in the public sector. სამუშაო ადგილები არ იქმნება საჯარო სექტორში. მთელი მსოფლიოს მასშტაბით სამუშაო ადგილების მხოლოდ 10%-ს ქმნის საჯარო სექტორი. სამუშაო ადგილების 90%-ს კერძო სექტორი ქმნის. კონკრეტულად სად? კერძო სექტორში. ეს ზრდის მაღალი ტემპის მქონე კომპანიებია და ეს პასუხი ალბათ გასაკვირი არ არის. აქვე არ არის აუცილებელი ეს მხოლოდ მსხვილი კომპანიები იყოს, საშუალო და მცირე ზომის კომპანიებიც იგულისხმება, ისინი ვინც სწრაფად იზრდებიან. ასეთი კომპანიები ქმნიან ახალი დასაქმების საშუალებას. პრემიერი დაკვირდა, რომ 100 დღეში განვითარების 10 წლიან გეგმას წარმოადგენს. მარჩიელობას არ დავიწყებთ, რას აპირებს ირაკლი ღარიბაშვილი, თუმცა მთელ არგელანტიამ შეფასებები მათგანაც მოისმინა, ვინც პარლამენტში ეს გეგმა უნდა დაამტკიცოს. ის შემომიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. მთელ არა რა გაიგეს ოცნების დეპუტატებმა, მათ ვისაც ვესაუბრეთ, რა ეკონომიკურ ხედვას ირჩევს სახელმწიფო ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობის პირობებში.
მარჩიელობა ჩვენი პროფილი ელენ ნამდვილად არა, მაგრამ ვიდრე დეპუტატებს მოუსმენთ, მოდი მეც გამოვიყენებ შენი საავტორო გადაცემის უპირატესობას და ვიტყვი რომ ირაკლი ღარიბაშვილი, რომელსაც პარტია მისცა მეორე შანსი იყოს მთავრობის მეთაური, ალბათ მეტად კონკრეტული უნდა ყოფილიყო, როცა პანდემიური ეკონომიკური კრიზისის პერიოდში გადაწყვიტა ისევ მართოს ქვეყანა, ალბათ მეტად კრიტიკულები უნდა ყოფილიყვნენ დეპუტატებიც, როცა მხარი დაუჭირეს პრემიერს, რომელიც დაკვირდა რომ 100 დღეში, ანუ სამ თვეში წარმოადგენს საქართველოს განვითარების 10 წლიან გეგმას, სადაც უფრო კონკრეტულად გამოჩნდება მისი ხედვა, როგორ წარმოუდგენია ქვეყნის განვითარება. თუმცა კითხვას რომ დავუბრუნდეთ ბექალი ლუაშვილს, რომელიც ყოფილი პრემიერის, ყოფილი ეკონომიკური მრჩეველია, ვკითხეთ მან როგორ გაიგო ახალი პრემიერის სიტყვები. დეპუტატი ფიქრობს, რომ ღარიბაშვილის ნარატივი თავისი შინაარსით ახალი არაა, ეს უცნების ეკონომიკური პოლიტიკის ფუნდამენტში ძდევს და შედეგია არაერთი სახელმწიფო პროგრამა ამ ყველაფრის, რომელიც ქვეყანაში მოქმედებს უკვე წლებია, მათ შორის არის აწარმოე საქართველოში, ასევე საპარტნიორო ფონდის რიგი მიმართულებები და არაერთი პროგრამა ასევე სოფლის მეურნეობის დარგში. შინაარსობრივად ეს ნიშნავს შემდეგს, რომ იქ სადაც სახელმწიფო შესაძლოა წვლილი შეიტანოს დარგის განვითარებაში პოზიტიურად, რაც მეორე შემდეგ უკვე გახდება ამ სექტორში კერძო ინვესტიციების მოზიდვის წინაპირობად, შესაძლოა ითქვას ან დამხმარე ფაქტორი, სახელმწიფო მას უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ მაგალითად სოფლის მეურნეობა არის დასაქმების უდიდესი წყარო, თითქმის ჩვენი სამუშაო ძალის ნახევარი დასაქმებულია სოფლის მეურნეობაში და აქ მაქსიმალურად უნდა მიეხმაროს სახელმწიფო იგივე კონსოლიდაციის, იგივე მიწის რეგისტრაციის, იგივე პრივატიზაციის საშუალებით, რომ შემდეგ უკვე კერძო სექტორმა დაინახოს აქ განვითარების პოტენციალი, შევიდეს და გააკეთოს ინვესტიციები, რაც მაგალითად სოფლის მეურნეობაში ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან აქტიურად ვაკვირდებით. მოკლედ ასე გაიგო ირაკლი ღარიბაშვილის ნარატივი დეპუტატმა ბექალი ლუაშვილმა, თუმცა ალბათ აღნიშნის ღირსია ისიც, რომ თუ სახელმწიფო პროგრამებს გულისხმობდა პრემიერი, ეს ერთადერთია ალბათ, რაც მრავალფეროვანი ამ ქვეყანაში ბოლო წლებია და დუბლირებული პროგრამების გახსენებაც არ გაგვიჭირდება, თუ მოვინდომებ, ეს სხვა დროს იყოს, ამიტომ ალბათ უფრო სწორი იქნებოდა ირაკლი ღარიბაშვილის აქცენტი სახელმწიფო პროგრამების ეფექტიანობის გაუმჯობესებაზე გაეკეთებინა, რადგან ზოგიერთი 2013 წელს დაიწყო და ამ რომდე გრძელდება. სხვათაშორის თავად ბექალი ლუაშვილის თქმით, ის აცნობიერებს და აცნობიერებენ გუნდში, რომ ეფექტიანობა გასაზრდელია და მსჯელობისთვის ღია არიან თავადაც. მთელ რა მითია, რომ სახელმწიფო რაც შეიძლება ნაკლებად უნდა ჩაერიოს ეკონომიკაში, ეს ფრაზა განსაკუთრებით საინტერესო უნდა ყოფილიყო ყოფილი ბიზნეს ომბუდსმენისთვის. როგორ გაიგო მიხეილ დაუშვილმა ეს ფრაზა? დიახ, მიხეილ დაუშვილმა, რომელიც დღეს დეპუტატია, ცხადია პრემიერის სიტყვების გაშიფრო, ასე ვთქვათ, მასაც თხოვეთ. დაუშვილის აზრით შესაძლოა ირაკლი ღარიბაშვილმა იგულისხმა სახელმწიფოს მონაწილეობა ისეთი დარგების განვითარებაში, რომელიც სპეციფიურია, რთულია და კერძო სექტორი ვერ ხედავს ჯერ ამონაგებს და არ ინტერესდება შესაბამისად, თუმცა ცალკე საკითხია, რამდენად უფრო გამჭრიახია ამ კუთხით მთავრობა, ეს მთავრობა, როცა სულ ახლა ხან ვართ მომსწრე, რომ ზამთრის 4-ვე კურორტმა ზუსტად ერთი დღით ადრე გაიგო მთავრობისგან, რომ სასტუმრო ის გახსნა უკვე ხვალიდან შეეძლოთ. მე არ ვფიქრობ, რომ ბატონი ირაკლიან ვინმე სჯეროდეს, რომ სახელმწიფო უნდა აკეთებდეს ბიზნესს. არა ცალსახად, რა თქმა უნდა, თუ კონკრეტული სექტორები ვერ ვითარდება გარკვეული მიზეზების და გამო, ამ შემთხვევაში შესაძლებელი არის სახელმწიფოს და კერძო სექტორის თანამშრომლობა და ამ თანამშრომლობით კონკრეტულ შედეგებამდე მისვლა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ცალკე აღებული სახელმწიფო კარგი ბიზნესის მკეთებელი და კარგი ინვესტორი, ნუ გაუჭირდება რომ იყოს, იმიტომ რომ ეფექტიანობა ექნება დაბალი. მაგრამ როგორც კი და ბატონმა ირაკლიმ ეს არაერთხელ აღნიშნა, რომ ჩვენ საუბრობთ სახელმწიფოს და კერძო სექტორის თანამშრომლობაზე. როგორც კი თანამშრომლობაზე ამას ჩვენ დავინახავთ, როგორც კი ესე იგი ჩვენ ხო ველოდებით იმ ხედვას, რომელიც უნდა წარმოადგინოს მთავრობამ. ხედვას ველოდებით ჩვენც, ელოდება ბიზნესიც, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ პრემიერის გამოსვლა პარლამენტში იყო, ვფიქრობ, ძალიან ზოგადი და წინადადებები სრულდებოდა სიტყვებით და ასე შემდეგ. მაგალითად, ასე იყო ტურიზმზე საუბრისას, ტურიზმის მიმართულებით გვაქვს კარგი იდეები და ასე შემდეგ, თქვა ღარიბაშვილმა პარლამენტში. ასევე მან თქვა, რომ უამრავი იდეა აქვს, როგორ შეიძლება რეგიონების განვითარება, სხვათა შორის მანაც გაიხსენა და მე ჩვენც გავიხსენეთ და დავგუგლეთ სამთავრობო პროექტი ძლიერი რეგიონი, ძლიერი
საქართველოსთვის. ეს იყო ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივა, რომლის ფარგლებშიც 2015 წელს პრემიერმა ფაქტობრივად მოიარა საქართველოს ყველა რეგიონი და მაშინ ამბობდა, რომ დეტალური გეგმა და კონკრეტული ხედვა ჰქონდათ, როგორ უნდა განვითარდეს ესა თუ ის კუთხე საქართველოში. სად არის მთელ არა ეს ხედვა, რატომ არსად შეგქვედრია თავისი კონკრეტიკით, ან როგორ იმუშავა, გაანალიზებული თუ არის სადმე შედეგები? ელენე, შედეგებზე საუბარი ალბათ გამიჭირდება და მოდი დასკვნა მაყურებელმა გამოიტანოს. მოკლედ, როგორც პარლამენტში გამოსვლისას ირაკლი ღარიბაშვილმა გაიხსენა, ჯერ კიდევ 6 წლის წინ, როცა პირველად იყო ის პრემიერ-მინისტრი, ეკონომიკის სამინისტრო, მისი დავალები დაამუშავა ყველა რეგიონის განვითარების პოტენციალი და ამას უნდა მიუბრუნდეო, მან განაცხადა პარლამენტში. როგორც ჩანს, მან იგულისხმა ინდუსტრიული განვითარების ჯგუფი, რომელიც მართლა მუშაობდა ეკონომიკის სამინისტროში და ჰქონდათ დავალება ახალი ეკონომიკური საქმიანობის პროექტების იდენტიფიკაცია და ბიზნეს გეგმების მომზადება, შემდეგ უკვე ბიზნესისთვის შემუშავება. ამ ჯგუფმა იმუშავა, როგორც უკვე ვთქვი, და იძებნება კიდეც მათი ნაშრომები, თუ დავსერჩოთ. ასანთის ქარხანა, ხომ ეს ბიზნეს პროექტი პირადად მე განსაკუთრებით დამამახსოვრა. მეც და ალბათ ბევრს საქართველოში და ვფიქრობ ძალიან კარგად აჩვენებს, რომ დროის და რესურსის კარგვა მთავრობამ წეროს და ეცადოს უკარნახოს ასანთის ქარხანა აშენოს ბიზნესმა თუ ლოკოკინების ფერმა, თუ ის რენტაბელური არა, მას მომავალი არ აქვს და ასე აღმოჩნდა ასანთის ქარხნის შემთხვევაშიც. სახელმწიფომ კი გადასცა მაშინ სურვილს მიწა სიმბოლურ ფასად, მაგრამ ბანკმა კრედიტი არ მისცა, რადგან ჩათვალეს, რომ არ იყო მომგებიანი და შესაბამისად ასანთის ქარხანაც ვერ აშენდა ქვეყანაში. და დარჩა სამეგრელო ასანთის ქარხნის გარეშე. თუმცა ეს ნაშრომები ნაშრომებად ალბათ ახლაც დევს სადმე და ალბათ იმტვერება. კი, თუმცა საკითხია სად დევს. და საინტერესო კიდევ ერთი დეტალი, ეს ჯგუფი დაახლოებით 10 კაციანი იყო ეკონომიკის სამინისტროში. სხვათა შორის, როცა გიორგი გახარია იყო ეკონომიკის მინისტრი, მან გააუქმა, ასე ვთქვათ, ეს ჯგუფი უფრო სწორედ სამინისტროში შეწყვიტეს მუშაობა და გააგრძელეს შრომა საპარტნიორო ფონდში. მერე ცოტა გაფართოვდნენ კიდეც და 2017 წელს საპარტნიორო ფონდის შურლობილი კომპანია შეიქმნა, საქართველოს დარგობრივი და რეგიონული განვითარების კომპანია, ასე ერქვა მას, რომლის მისიაც ასევე უცვლელი იყო კლასტერული განვითარების პოტენციალის გამოვლენა და ბიზნეს პროექტების და გეგმების მომზადება საპარტნიორო ფონდისთვის. მედიან გოგიაშვილი ხელმძღვანელობდა ამ კომპანიას, მათ გამზადეს რამდენიმე ათეული ბიზნეს გეგმის მოდული, მაგალითად რძის საწარმო როგორ უნდა შეიქმნას საქართველოში, თევზის საკვები როგორ აწარმონ, ანუ რა პოტენციალი აქვს ამ დარგებს. მაგრამ საინტერესოა ის, რომ შედეგების მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, კომპანია თითქოს თავისთვის მუშაობდა, წერდა ამ ყველაფერს და არც საპარტნიორო ფონდი და არც სხვა უწყებები არ იყენებდნენ დიდად მათ პროექტებს და ანალიტიკას. 2020 წლის ბოლოს კი უკვე მეორე ნახევარში კომპანია საერთოდ დაიხურა, რაც საპარტნიორო ფონდის რეფორმირებას უკავშირდება, ანუ ახალი საინვესტიციო აქტივობა შეეზღუდა ფონდს და ამ კომპანიის არსებობას უკვე გამართლებაც ვერ ექნებოდა. საქართველოს დარგობრივი და რეგიონული განვითარების კომპანიის ვებგვერდი ჯერ ცოცხალია და არ გამოურიცხავ, რაღაც ფორმით შეიძლება აწლიან გეგმაშიც მოხდეს. უპრემიერი ისევ აპირებს ძველ იდეებს მიუბრუნდეს, მოდი ასე ვიტყოდ. თელარა გელენტიას მადლობა, როგორც ყოველთვის საინტერესო აქცენტებისთვის, რაც მთელ სურათს კიდევ უფრო გამჭვირვალეს ხდის. სუბიექტური ვიქნები თელარა და გეტყვი, რომ ეს ფორმატი საავტორო გადაცემის ძალიან გიხდება. მე იმეც ვიტოვებ, რომ პრემიერის გუნდის 100 დღის ნამუშევარში და 10 წლის ჭრილში დეტალურად იქნება დანახული ქვეყანაში უცხოური ინვესტიციების მოზიდვის სტრატეგიაც. რადგან ახლა გაჩვენებთ ორ გრაფიკას, რასაც ინვესტორებიც უყურებენ, როდესაც ქვეყნებს ერთმანეთს ადარებენ და ინვესტირების გადაწყვეტილებას იღებენ. წყარო ყველაზე გავლენიანი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტია IMF. პირველი ინფოგრაფიკა თქვენს ეკრანებზე, საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ მოსახლეზე 2003-2020 წლებში დოლარებში მიმდინარე ფასებში. ბოლო წლების აშკარა ტენდენცია შემცირებისკენ, რაც ინვესტორისთვის ამ ბაზრის მოთამაშეების მსყიდულ უნარიანობაზე მიუთითებს და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ინვესტირების გადაწყვეტილების მიღებისთვის. პროდუქტი იქნება ეს თუ სერვისი, ვიღაცამ უნდა მოიხმაროს, რომ ბიზნესის წარმოება აქ რენტაბელური იყოს. ახლა მეორე ინფოგრაფიკაც უნდა გამოჩნდეს წესით თქვენს ეკრანებზე, საქართველოს ეკონომიკის ზომა 2003-2020 წლებში დოლარებში მიმდინარე ფასებში. ამ რიცხვებიდანაც ინვესტორი რამდენიმე ინფორმაციას აგროვებს გადაწყვეტილების მიღებისას. ჯერ ერთი მცირდება ზომა და ამას ვხედავთ, მაგრამ ამაზე მნიშვნელოვანიც კი შეიძლება იყოს ის, რომ
რომ აქ კარგად ჩანს ის არასტაბილურობაც, რაც ბაზარს ახასიათებს. მივესალმები მე ჩემს სტუმარს, სოსო ბერიკაშვილი მიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. გამარჯობა სოსო, მადლობა რომ მისმინე და გვისმინე. რამდენიმე ძალიან საინტერესო მიგნება წავიკითხე ჩვენი სააგენტოს ვებზე შენგან და მინდა ეს ყველაფერი შევაჯამოთ ამ ეთერში. რა შთაბეჭდილება გრჩება, რამდენად დიდი რყევები ელოდება ისევ ამ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას, თუნდაც იდეოლოგიის, ფილოსოფიის, რაც გინდა ის დავარქვათ დონეზე, და რამდენად უღირს ეს რყევები ქვეყანას და თითოეულ ჩვენგანს. დილამშვიდობისა გისმენდით ყურადღებით, მართლა ძალიან საინტერესო იყო, საინტერესო აქცენტებით და მიგნებებით როგორც ყოველთვის. ხო, რაც შეეხება პარლამენტში პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის, მაშინ კანდიდატის გამოსვლას, აქ უკვე პრემიერის, ძალიან ბევრი რაღაცა იყო იქ პოპულისტური, ზედაპირული და პოლიტიკური განცხადება, მაგრამ იყო ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტი რამდენიმე რაც ხურში მოხდა. არ ვიცი რამდენად მოახერხებს ირაკლი ღარიბაშვილი ამ ყველაფრის განხორციელებას და ესე რადიკალურ ცვლილებებს. არ არის რადიკალური ცვლილებები სინამდვილეში დეკლარირებული იყო სხვანაირად, რომ მცირე მთავრობა გვინდა და ნაკლები ბიუროკრატია და ასე შემდეგ, თუმცა რეალობა სხვანაირი ქონდა ყოველთვის. არასდროს არ ყოფილვართ ჩვენ რაღაცა ეს ლიბერტარიანული სინამდვილეში, ხო? უბრალოდ ამ მესიჯებში არის პრობლემა თავისთავად რა, რომ რაღაცა აი რა პრობლემას ხედავ? ბაზრის უხილავი ხელი, როცა იძახის, ან ძალიან ისეთი მესიჯებია, მაშინ მე ცოტა ცხელ გულზე ვთქვი, რომ კომპეტენცია არის ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ პრემიერ-მინისტრის, თუმცა აღგონია, რომ მაინც და მეც კომპეტენციის პრობლემა იყოს, იმიტომ რომ კომპეტენცია ბევრს არ აქვს ხოლმე, მაგრამ ვიღაცებს შეძლო კითხო და მოუსმინე, ხო? უბრალოდ პოლიტიკაზე არის აქ საუბარი რა, რა პოლიტიკის განხორციელებას აპირებს პრემიერ და მისი მმართველობა, ხო? ხა, რა ვიცი, იქ თვითონვე ახსენა, რომ კონტექსტის გათვალისწინებით და ხო, კონტექსტის გათვალისწინებით საქართველოსთვის დიდი მთავრობა და დიდი ბიუროკრატია არის დამღუპველი, მარტივი ამბავი არის ძალიან რა, რაღაცა პლუსები აქვს დიდ მთავრობასაც, ცხადია, ოღონდ არა აქ და ახლა საქართველოსთვის რა, იმიტომ რომ ძალიან მარტივი ამბავი არის, დიდ მთავრობას, დიდ ბიუროკრატიას ჭირდება დიდი ხარჯი. ეს ხარჯი ღარიბმა ქვეყანას რანაირად უნდა გასწიოს? უნდა გაზარდოს გადასახადები, ან ისე ვალები უნდა აიღოს? რომელიმე ეს პერსპექტივა მოსაწონი არის ვინმესთვის? ის და სოსო ბოდიში რომ გაწყვეტინე, მაგრამ გავიხსენოთ აქვე თუნდაც 2008 წლის გლობალური ფინანსური კრიზისი, ხო? მაშინაც მოლოდინი იყო იქითკენ, რომ ესე ვთქვათ, კი, აი სახელმწიფოს ჩარევა უნდა გაიზარდოს, რეგულაცია უნდა გაიზარდოს, მთავრობის ზომა უნდა გაიზარდოს, მაგრამ მერე დავინახეთ, რომ უბრალოდ ამის შენარჩუნება შეუძლებელი აღმოჩნდა და ძალიან განვითარებული და ძალიან დიდი ქვეყნებისთვისაც. ეს მაგალითიც უკვე არსებობს. ძვირია ხო, მთავარი პრობლემა ეგ არის. მითუმეტეს თქვენც აღნიშნეთ 2008 წელს საქართველომ იოლად იმიტომ გადაიტანა ფინანსური კრიზისი და არა მარტო ფინანსური კრიზისი, ომი და ასე შემდეგ, ქონდა რომ ძალიან ძალიან დიდი საერთაშორისო დახმარება იყო, ოღონდ დახმარება ვიდრე სესხი და მაგისი საშუალება ნაკლებად გვექნება, მაგის მოლოდინი აღარ უნდა გქონდეს ამ პირობებში. მოგლედ, მთავარი პრობლემა არის ეს სიძვირე. კიდე რაღაც პოპულისტური ამბები ისევ სოფლის მეურნეობაზე მაშინაც იყო და დღესაც არის რა. რამდენი ფული არის დახარჯული სოფლის მეურნეობაში, განსაკუთრებით ამ ხელისუფლების პირობებში და რა შედეგი გამოიღო მაგან, ვინმე შეაფასა და კიდე უნდა ხარჯოთ ეს ფული სოფლის მეურნეობაში? იქ საუბარი იყო, რომ ბიზნესი ავითარებს რენტაბელურ დარგებსო, ხო? სწორი არის, ბიზნესი ავითარებს რენტაბელურ დარგებს და ჩვენ რა უნდა ვქნათ, რომ არარენტაბელური დარგები განვავითაროთ ძალით, ან სახელმწიფომ ფული უნდა ისესხოს, ან ხალხს უნდა გამოართოს ისევ გაზრდილი გადასახადებიდან და ჩადოს არარენტაბელურ
დარგებში ამას ვამბობთ, ხო არ არის სწორი, ხო არ შეიძლება ეს სწორი იყოს. მაგრამ სოსო, ამას რომ შევხედოთ, ესე ვთქვათ, ამ მრჩევლის თვალითაც, ანუ იმ მოქალაქეების თვალით, ვინც დაუშვათ მოესწრო ამ ქვეყანაში მაღალ ეკონომიკურ ზრდას, მაგრამ ეს ზრდა ამ ადამიანებამდე არ მისულა. ასევე ვთქვათ ისიც, რომ მაღალი ეკონომიკური ზრდა თავისთავად გულისხმობს მეტ განვითარებას, რაც შეიძლება კიდევ უფრო მეტ კონკურენციასთან იყოს დაკავშირებული და აქ ადამიანებმა შეიძლება, ესე ვთქვათ, აი ეს შიშები ამ მრჩევლის მხრიდან ფიქრობ, რომ გარკვეულწილად ბუნებრივია, რა უნდა დაუპირისპიროს ამას სახელმწიფომ? და სწორია თუ არა, ესე ვთქვათ, აი ასე დანახვა ამ პრობლემის მოგვარების, რომ სახელმწიფო ზომა უნდა გაიზარდოს, ის უნდა ჩაერიოს ეკონომიკაში, ჩაერიოს ბიზნესში და ასე შემდეგ. სახელმწიფო არ ზრუნავს ამაზე, რომ ხალხს რეალობა დაანახოს და რა იქნება უკეთესი სახელმწიფოსთვისაც და ხალხისთვისაც. სახელმწიფო როცა საუბრობს პოპულისტურად სოფლის მეურნეობის განვითარებაზე, მარტო ამ სახელმწიფოზე არ არის საუბარი, წინა ხელისუფლებაზე და იმის წინა ხელისუფლებაზე უნაგაზე საუბრობდა, ხო? ეს ძალიან ბევრი ადამიანი და ძალიან ბევრი ღარიბი ადამიანი არის სოფლის მეურნეობაში ჩართული და რო ესმის მუდმივად, რომ აი ჩვენ სოფელს დავეხმარები და ასე შემდეგ, ეს კარგი არის მათთვის, კარგი მოსასმენია ერთი მხრივ და ხელისუფლებისთვის ელექტორალურად არის კარგი და წარმატებული და მაგითო აკეთებენ ამას, ხო? იგივე ბიუროკრატიის კიდევ უფრო ზრდა ნიშნავს მეტ დასაქმებას პოლიტიკური აქტივის თავისი ამ ხელისუფლების თუ სხვა ხელისუფლების პირობებში, რაც ასევე კარგი მოსასმენი არის მათთვის და როცა ზედაპირულ და ტრაფარეტულ რეფორმებზე საუბრობს, ამაზეც უნდა იფიქროს პრემიერმა, რამდენად გულწრფელი არის იმაში, რაც ამბობს. სინამდვილეში არ არის გულწრფელი ჩემი აზრით და არის მართლა ძალიან ზედაპირული. ძალიან კარგად იყო ხაზგასმული თქვენი მხრიდანაც, რომ არაფერი კონკრეტულს არ ამბობს და უწინადებს ამთავრებს, რომ რაღაც კარგი იდეები გვაქვს ტურიზმში და ასე შემდეგ. პრემიერ-მინისტრის კანდიდატი გამოდის პარლამენტში და კარგი იდეები გვაქვს, რომ ზოგადად იძახის და 100 წლის მერე რა 100 დღის მერე უმძიმეს კრიზისში ვართ. ამ კრიზისის შუაში გასაგებია, რომ პოლიტიკური კრიზისია, პრემიერი წავიდა და ახალი პრემიერი მოდის და ასე შემდეგ, მაგრამ 100 დღე არა გვაქვს ჩვენ. კი, ის გრძელვადიან გეგმებზე იყო საუბარი, მაგრამ მოკლევადიან გეგმა რა გვაქვს ეხლა? ამ კრიზისის დროს უნდა ბიუროკრატია გამზარდოთ და უხილავი ხელი არ არსებობს. ეგ არის გამოსავალი ამ უმძიმესი სიტუაციიდან, რაც ეხლა ჩვენ ცხოვრობთ. გახსნა ეკონომიკის გახსნათ, რომელსაც სულ ვამბობდი, რომ საჭირო იყო, ესე უცბად ეხა ნაჩქარება და ბიზნესთან კონსულტაციის გარეშე და წინასწარი განცხადებების გარეშე ვხედავთ, რომ ვერ გაიხსნა ის სასტუმროები სინამდვილეში, ხო? და ვერც გაიხსნებოდა ეს წინადღეს რო ეუბნები, რომ ხვალიდან ვიხსნებით, როგორ გაიხსნებიან ეს? ხო, ბევრი ხარჯი არის იგივე იმ რესტორნებთან დაკავშირებითაც და რაღაცა, ესე არ მუშაობს ბიზნესი. და უნდა ესმოდეს ეს პრემიერ-მინისტრა სასწრაფოდ, აი სასწრაფოდ არის გეგმა წარმოსადგენი, რას ვაკეთებ ამ კრიზისის პირობებში და როგორ გამოვდივართ ამ კრიზისიდან. 10-წლიანი გეგმა კი არა, წელს რას ვაკეთებთ, ეგ არის მნიშვნელოვანი, როგორ ვემზადებით მე შემდეგი წლისთვის, თორე 100 დღის მერე შეიძლება საერთოდ აღარ იყოს ღარიბაშვილი პრემიერი და 10 წლის მერე ხო საერთოდ. ამიტომ მიმდინარე სიტუაციაზე უნდა კონცენტრირდეთ, იმიტომ რომ ძალიან ძიმე ეკონომიკური კრიზისის შუაში ვიმყოფებით. მადლობა სოსო, მეც გეთანხმები, რომ საჭიროა მეტი ვიცოდეთ, რას ვაკეთებთ ამ წელს, როგორ ვაკეთებთ და რა გზით მივდივართ, მით უმეტეს, რომ მთავარ იმედებს, რასაც უკავშირებთ ვაქცინას, ვაქცინის ბედი ჯერ კიდევ გუნდოვანია, ჩვენ სწორედ ამაზე ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ბლოკში. ეს იყო სოსო ბერიკაშვილი, მადლობა მას.